თბილისში ყველაზე დიდი ყინულის საციგურაო სივრცე გაიხსნა. ყინულის ახალი მოედანი გათვლილია როგორც პროფესიონალ, ასევე მოყვარულ სპორტსმენებზე. დეტალებით კატო ბარამიძე გვერდება. კატო, მოგესალმებით, გვითხარი, სად მდებარეობს და როგორია ეს ყინულის მოედანი? Dilam Shvidobis, მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. Როგორც ხედავთ, შემოგიერთეთ მასშტაბური ყინულის მოედანი, რომელიც სულ ახლახანს გაიხსნა თბილისში და რა თქმა უნდა, ამ შესაძლებლობაზე ვერ გამოვტოვებდი, მეც დავდექი ციგურებზე და ყინულის მოედანზე და დიდი იმედი მაქვს, რომ ამ ჩართვას ტრავმის და დაცემის გარეშე ჩავამთავრებ. Როგორც გითხარით, უკვე თბილისში გაიხსნა მასშტაბური ყინულის მოედანი, რომელიც 1100 კვადრატული მეტრი არის, რაც იმის შესაძლებლობას აძლევს, თუნდაც ამ სპორტის მიმდევრებს, ან უბრალოდ მოყვარულებს, რულებს რომ უფრო მეტად ივარჯიშონ და თუნდაც გასართობად მოვიდნენ. Როგორც იცით, ჩვენი ნაკრების ფიგურული სრიალის ნაკრების სპორტსმენები ხშირად სხვადასხვა ქვეყნებში დადიოდნენ წინასწარ შეჯიბრებებისთვის მოსამზადებლად და ეს ახლა შეიცვლება სწორედ აი ამ ახალგახსნილი ყინულის მოედნის გამო. ჩემთან ერთად იმყოფება მთავარი მწვრთნელი სალომე შავიანიძე. სალომე, დილამ შვიდობის ჩვენთან ერთად, რომ ხართ, ხელს მოკიდებ, მოტრიალდები. პირველ რიგში მოდით ამ მოედნის შესახებ უთხრათ ჩვენს მაყურებელს. Როგორც ვიცი, საერთაშორისო სტანდარტებს თავისუფლად აკმაყოფილებს. დიახ, პასუხობთ, საერთაშორისო სტანდარტებს გვაქვს სპეციალური მანქანა, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ყინულის მოსამზადებლად, რომელიც ერთდროულად წმინდავს და ასხავს ახალ ნაკადს, რომელიც განსაკუთრებით სპორტსმენებისთვის არის მნიშვნელოვანი, რომ ახალი დასხმული იყოს ყინულის სავარჯიშოდ. ასევე საშუალებას გვაძლევს, რომ უმასპინძლოთ უკვე საერთაშორისო ჩემპიონატებსაც, გარდა იმისა, ევროპული ჩემპიონატებისა, რა თქმა უნდა, და უკვე შეუძლებთ ჩავატაროთ საერთაშორისო დონის ჩემპიონატებიც. Да, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, როგორც ჩართვის წინ აღნიშნე, ჩვენი ნაკრების სპორტსმენები შეძლებენ თავისუფლად რომ აქ მოემზადონ უკვე და აღარ მოუწევთ ხო სხვადასხვა ქვეყანაში ზიარო. რა თქმა უნდა, ესე უფრო უცებ არ გვარდება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეხა შუა სეზონი აქვს სპორტსმენებს და ესე მარტივად ვერ მოწყდებიან იმ გარემოს, სადაც ვარჯიშობენ. თუმცა უკვე ამის აუცილებლობა, რომ აუცილებლად ყველა საზღვარგარეთ მოემზადოს, აღარ არის უკვე, გვაძლევს ინფრასტრუქტურა იმის საშუალებას, რომ ადგილზეც მოამზადოთ სპორტსმენები გარდა ნაკრებისა, რომელიც ასევე გავლენ საერთაშორისო ასპარესზე. Салме, როგორც ვიცი, კიდევ სხვა სპორტის მიმდინარეობასაც შეძლებთ რომ უმასპინძლოთ, ამაზეც რომ გითხრათ. ეს არის ჰოკეის გუნდები, რომლებიც გუშინ უკვე დაიწყეს მუშაობა. თუმცა ვიტყვი რომ ჯერ ანუ დეტალები მათი არ ვიცი, იმიტომ რომ სულ გუშინ მოხდა მოლაპარაკება და გუშინ იყო მათი პირველი ვარჯიში, თუმცა ვიტყვი იმასაც რომ როგორც წყალბურთზე ვერ გადავალთ ისე თუ არ ვიცით ცურვა, იგივე არის ჩვენ შემთხვევაში. აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ჯერ სრიალი, რომ გადავიდეთ შემდეგ ჰოკეიზე და ნებისმიერ მსურველს ურჩევ, რომ დრო არ დაკარგონ და რაც შეიძლება მალე დაიწყონ სრიალი. Салме, ახლა მაყურებელი რომელიც გვიყურებს, შეიძლება მათ შორის ძალიან ბევრი მშობელი არის და იფიქროს რომ აი ხომ არ მივიყვანო ბავშვი. მე როგორც ვიცი, ხშირად ექიმები, ასე ვთქვათ, უწერენ ამ სპორტზე სიარულს თავის პაციენტებს, როდესაც არის სხვადასხვა ალერგიები, სუსტი იმუნიტეტი, ხერხემალი, სკოლიოზის დროს, ხო? აი მაყურებელსაც რომ უთხრათ, რამდენად კარგი სპორტი არის ფიგურული სრიალი. Педиатრები პირდაპირ უწევენ რეკომენდაციას განსაკუთრებით ბავშვებს, ვისაც აქვს ადენოიდებთან პრობლემა, ბრონხული პრობლემები, ასევე ასთმური პრობლემები, ვისაც აწუხებს და არიან ამისკენ მიდრეკილები და ასევე ალერგიული ფონი, ვისაც ახასიათებს მაგალითად სპაზმური ხველა. განსაკუთრებით როცა ამის სეზონი არის. ყველას ურჩევ აბსოლუტურად, მეც თავის დროზე მოვედი ამ მიზეზით, რომ კონდა სუსტი ბრონხები. ხელს უწყობს ჯანმრთელობას ძალიან, ხერხემლისთვის რა თქმა უნდა ძალიან კარგია და ასევე გულ-სისხლძარღვთა მუშაობისთვისაც არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ყველა კუნთი, ყველა ორგანო იწყებს საათივით მუშაობას. და რა შეეხება ასაკობრივ ჯგუფებს, რა ასაკის ადამიანებს უმასპინძლობთ? ჯგუფში მიღებას რა შეეხება, ვიღებთ 4 წლიდან ბავშვებს, ნებისმიერ მსურველს. 10-12 წლამდე შეიძლება ჯგუფებში ჩაწერა, თუმცა უფრო ასაკის მსურველებს, ვისაც უნდათ რომ შეისწავლონ სრიალი, ასევე არის დიდების ჯგუფიც გაკეთებული. შუა კვირაში არის ჯერჯერობით მსურველები გამოთქვეს და შაბათ კვირას 4 საათიდან უკვე ნებისმიერ მსურველს, ოჯახებს, მეგობრებს, ყველას შეუძლია მოვიდეს და ისრიალონ, გაატარონ დრო, თავისუფალი დრო ჩვენთან ერთად. და ბოლოს, სალმე, როგორც უკვე აღნიშნე, საკმაოდ მასშტაბური არის ეს ყინულის მოედანი და როგორც ვიცი, ტრიბუნები საკმაოდ, ასე ვთქვათ, ხალხმრავლობისთვის არის მზად. დიახ, როგორც ვიცი, თუ არ ვცდები, 300 კაცი არის ეს ტრიბუნები გაცვლილი და საახალწყოდ უკვე ნელ-ნელა დავიწყებთ მზადებას საახალწყოდ, რომ პირველი ღონისძიება იყოს რაღაცა ისეთი მასშტაბური და ხალხისთვის საინტერესო.
ძალიან დიდი მადლობა სალომე, მე წარმატებებს გისურვებთ. ახლა ცოტა ჩემი ოპერატორისკენ მივცურდები. აი ასე. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტი უნდა აღვნიშნოთ მაყურებლისთვის. ჩვენთან ერთად დღეს უნდა ყოფილიყო ფიგურული სრიალის ფედერაციის პრეზიდენტი მაკა გიორგობიანი, თუმცა ის ჩვენთან ერთად არ არის, რადგან ჩვენი ნაკრების წევრებთან ერთად ის იმყოფება ფინეთში ერთ-ერთ ჩემპიონატზე და მე მინდა, რომ მას აქედან დიდი წარმატება ვუსურო. მაყურებელს კი მომავალ შეხვედრამდე დავემშვიდობები, ნახვამდის. დიდი მადლობა კატო, მართლა ძალიან სასიხარულო, იმიტომ რომ მე სულ მახსოვს მაკა გიორგობიანი ახსენა ახლა კატომ და სულ მახსოვს რომ აი ამაზე იყო ხოლმე გულის წყვეტა, რომ არ ქონდათ შესაბამისი პირობები არც სპორტსმენებს, არც მომავალ თაობას და მიხარია რომ აი ამ სპორტის განვითარებისთვის კეთდება რაღაც ჩვენ ქვეყანაში, იმიტომ რომ მართლა რა ჩვეულებრივი სპორტია და თუ სპორტად არა ნახეთ და მოვისმინეთ რამდენად კარგი არის ჯანმრთელობისთვისაც კი, ხო აი ყინულთან ყინულის მოედანზე ყოფნა ბავშვებისთვის კი, კოორდინაცია და ასე შემდეგ კი, ესერთი და სხვა მრავალი, ესერთი და სხვა მრავალი, ხო წარმატებები ახლა დამწყებებს და უკვე სპორტსმენებს.